ამერიკული უმაღლესი საერთაშორისო სკოლა პროგრესი. მიიღე თანამედროვე განათლება. მოიპოვე ორმაგი, ეროვნული და ამერიკული ატესტატი და სწავლა განაგრძეთ ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპასა და დიდი ბრიტანეთის უნივერსიტეტებში. სასწავლო პროცესი მიმდინარეობს უსაფრთხო, თანამედროვე, სასიამოვნო და კომფორტულ გარემოში. მოსწავლეები მიიღებიან გასაუბრებისა და ამერიკული სტანდარტიზებული MEP ტესტის საფუძველზე. მოსწავლეთა რეგისტრაციის ბოლოვა და 30 ივლისი. Scuola Progressi, Sceni Progressi Gardaualia.